საქართველოს მთავარმა პროკურატურამ საფრანგეთის ეროვნული ჟანდარმერიის მიერ გადმოცემული ვიდეო და აუდიო მასალა გავრცელა, სადაც ნათლად ჩანს გოგა ხაინდრავას ფარული შეხვედრები უცხოეთში მცხოვრებ კანონიერ ქურდებთან ფარული შეხვედრა. ერთ-ერთი კრიმინალური ავტორიტეტის სახლში შედგა და საქართველოში დესტაბილიზაციის მოწყობას ისახავდა. მიზნად ამომრჩეველთა ლიგის ერთ-ერთი დამფუძნებელი და ბიძინევანიშვილის აქტიური მხარდამჭერი მთავარ პროკურატურაში უკვე დაიბარეს. თემაზე ჩემი კოლეგა მაკა ჩიხლაძე მუშაობს. მაკა, გისმენ. Gheorghe, bolo informația am scandaluri ambidan aris tzore distrom, Gheorghe Haindrava da ibaris procuratura și dakit hoazet, un sam taur procuratura și Haindrava gere argamă cenila, ganscha de baimi stau bazerom, oficial urat uko is da bare buliera ta procuratura ta usuas, it hoebi agnișnul video masala standa documentația standa ca și rabit de usuka. Procuraturis oficial ur web gwerze, un sam rogor cuko git harit Haindrava, aratu procuratura și aramet sa kutar sahtana targamă cenila, sa da cioni gadam hrabic cu pimușau. Zahara cehe batavat video masala. Salas am video masale tirgovarum Haindrava chavida 4 noiembrie saprangetshi sakutari filmis prezentatsiistvis ofitsialuri versiit shemdgom ki gaemtsavra samkhret saprangetshi sadats 9 noiembrs ukve moetsqo egret tsodebuli kanonieri kurdis Revaz Lotkhipanidzis sakhlshi kanonieri kurdebis shekreba am shekrebas estreboda kidev 6 avtoriteti kriminaluri avtoriteti da matchoris Goga Haindravats arsebobs video masala romelits adastureps am shekhvedris namdvil Lobas Goga Haindrava atsilebs stumrebs da amave masalis tanakhmat rcheba imave ghames Revaz Lotkhipanidzestan ertat sakhshi danrchenebi toveben am sakhs da 11 noembers 2 dghis shemdeg midis is am sakhlidan es sakhli mdebareobs saprangetis samkhret natsilshi sadats kanonieri kurdi Revaz Lotkhipanidze mas shemdeg tskhovrobs rats samartal damtsvelebma is gaathavisuple shegakhsenebt rom gasutsos is dakavebuli qavdat frang politsielebs rats shekhoba sakartvelos prokuratura Procuratura și ambubendrom, cu sasamartlo sancții arsebobs, da, storit sasamartlo sancții, stanahmat gadmoța, cartum care s-a agnișnuli, chicebule bebi. Eronul jandarmeriei smirmătă de boli, masalebis mihedvit, cartul opoziției s-a aromat genesada, s-a irtașoris o dana șaule brivic seli, s-a tavășim ducom, canonier kurdeb șoris, ședga șetahmeba, romelis mizna disahavs, საქართველოს სახელმწიფოში დესტაბილიზაციისა და ძალადობრივი მოქმედებების გამოწვევას, კანონიერი კურდების გავლენის აღდგენას და მხედრიონის მსგავსი დანაშაულებრივი ჯგუფების შექმნას. Ეროვნული ჟანდარმერია ახორციელებდა მოსმენას, ასევე ფარულ გადაღებას და სატელეფონო მოსმენებს ლოთქიფანიძის სახლთან 2011 წლის აგვისტოდან ნოემბრის ჩათვლით. Ამას არ ჰქონდა ქართულ მხარესთან არანაირი კავშირი, ეს თავად ჟანდარმერიის ინტერესებში შედიოდა, რადგან ისინი იბრძვიან კანონიერი ქურდების და მაფიოზური კლანების წინააღმდეგ. სწორედ ამ პერიოდში შემთხვევით მოხდა ამ კადრებში გოგა ხაინდრავა. გოგა ხაინდრავას მონაწილეობის შესახებ ამ საქმესთან დაკავშირებით უკვე ცნობილი იყო რამდენიმე კვირის წინ საქართველოს პრემიერისთვისაც, რომელიც შინაგან საქმეთან მინისტრთან შეხვედრაზე იმყოფებოდა საფრანგეთში და ახლა უკვე ამ წუთებისთვის იუსტიციის მინისტრის მოადგილე თინა ბურჯელიანი იმყოფება პარიზში, რომელიც ამ საქმის დეტალებს თავად სწავლობს და იკვლევს. ცნობილი ხდება ის, რომ სამართლებრივი პროცედურები აბსოლუტურად კანონიერად იყო ჩატარებული და მხოლოდ იმიზნით, რომ საფრანგეთის პოლიციის, ჟანდარმერიის მიერ მოპოვებული მასალა ქართული მხარისთვის იქნებოდა საინტერესო, ამიტომაც მოხდა თანამშრომლობა და ამტკიცებულებების ქართული მხარისთვის გადმოცემა. Საქართველოს პრემიერ-მინისტრმა შეხვედრა გამართა რამდენიმე კვირის წინ საფრანგეთის შინაგან საქმეთა მინისტრთან. ჩვენი კონსულტაციების თემა არის გამოძიება, რომელსაც აწარმოებს საფრანგეთის ეროვნული ჟანდარმერია და რომელსაც ასევე იმავე საკითხებზე გამოძიებას აწარმოებს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტრო პროკურატურის ზედამხედველობით. ამ ეტაპზე შემიძლია გითხრათ, რომ საქმე ეხება ქართული ორგანიზებული დანაშაულის წარმომადგენლების, კერძოდ კანონიერი ქურდების კონტაქტებს ზოგიერთ ქართველ პოლიტიკოსთან და 1 ოქტომბრის არჩევნების პერიოდში მათ შორის შესაძლო უკანონო კავშირებს ქვეყანაში დესტაბილიზაციისა და ძალადობის მიზნით. სამწუხაროდ ამაზე უფრო მეტ დეტალს დღეს მე ვერ მივაწვდი საზოგადოებას, თუმცა იმედი გვაქვს, რომ უახლოესი დღეების განმავლობაში ჩვენ შესაძლებლობა გვექნება დეტალურად ვისაუბროთ ამ საკითხებზე და ჩემი პარიზში ჩამოსვლის მიზანით სწორედ არის დამატებითი ინფორმაციის მოპოვება ჩვენი ფრანგი კოლეგებისგან.
Popularul video masala stanertat urțeldeba documentația, romelic aris pirdaperi targmani, pranguli, den da am document și sadat să aseti kvetavi arsebov, Haindraos da kanonier, kurdepșori, șehodri și nearsi, amugikit haut citatas, guga Haindraom, șehodraze moithova, kanonieri kurdebis da ahmareba sa cartoși, sa parlamentul da sa prezidentul arceanev și kanonieri kurdebis gavlenis, finansuri da șesadzu și erehebuli da ahmarebis sanatsot, Haindraom mata ahutkoa sa cartoși, da bruneba da gavlenis ahtgena. Jandarmeristul sa se vede nobiliarum Haindraom. Da schwa cartulii opoziției aromatgenle begarti ande nerti lozungis coșrata arcenepsi de amart schond grevandeli chiar și suple baganoniere curde bizdahmare bam nishnolovania ramdeni metualsaz risit matșeudzle dar zmonzet ola muhtinon cartul diasporaze rata mat arcenepsim chiar opoziția sta ucilon adamienuri resursi tada sheiera gbit daichmaron opoziția sa cartulși sa hamt ipogadatriale bismut scobashi imșent coșitu arcenepsi opoziția gamrjobas vermoi poeps. Aseti am documentis mokleshi narsi upro rtslat skandaluri sakmis detalebis shesakheb mogiqobit realobashi 10 saatze. Valoba maka pirdapir etershi.